დავიწყოთ მოკლედ ჩვენი თემა დღეს არის საქართველოს ტერიტორიის სეისმური საფრთხის შეფასება და სეისმური რისკის გამოთვლა. და მე რადგანაც საზოგადოება მათ ყოველ შემთხვევაში არის დაკონატილი ასპარეზის წარმომადგენელი, დაკონატილი არაფრთხის წარმომადგენელი, გარკვეულ განმარტებებს დავიწყებ თავიდან ძირითადი განმარტებებით. დავიწყოთ აი ესე, რა განსხვავებაა სეისმური საფრთხე და სეისმური რისკის შორის. მოდი გავმარტოთ თითოეული თქვათ ეს მცნება და ახლა ისწავლე რა არის სეისმური რისკი. რისკი არის ეგრეთ წოდებული მათემატიკური ოპერაცია, რომელსაც ნახველია. საფრთხის მოწყვლადობის, თუმცა მაგალითად ზედება არის საფრთხის მოწყვლადობის და ზარალის. ხო, რა არის სეისმური საფრთხე? სეისმური საფრთხე არის დროის გარკვეულ შუალედში. მითის რომ გამოწვეული გრუნტის აჩქარების რითის გადაჭარბების ალბათობა. მითის რა იწევს, მითის რა იწევს გრუნტის აჩქარებას, რაც არის საშიში, თქვათ იგივე შენობებისათვის, იმიტომ რომ ადამიანს რაც საფრთხეს უწევს მიწისძვრის დროს, ეს არის შენობები, ეს არის ნაგებობები და აი გადაჭარბების ალბათობა, აჩქარების, გრუნტის აჩქარების გადაჭარბების ალბათობა შეიძლება გამოიწვიოს მეორადი პროცესები, თქვათ მიწისძვრას შეუძლია ტრიგერირება მისცეს მეორად პროცესებს. ეს არის მეორად პროცესები, ეს არის იგივე მეწყერი, იგივე თქვათ რღვევა, გრუნტის გათხიერება, ეს არის რღვევა, თქვათ წარმოიდგინეთ ზედაპირზე გამოსული რღვევები, აქ სურათები გინახავთ ხოლმე, ხო, თქვათ, როდესაც მიწისძვრა ხდება, განსაკუთრებით იაპონიაში, იყო სომხეთის მაგალითად ზედაპირზე თქვათ იყო ასე თქვათ იბზარება, ხო, დედამიწის ზედაპირზე, ზედაპირზე გამოსული რღვევა საქართველოში საბედნიეროდ თქვათ მიწისძვრის დროს ასეთ მოვლენას ადგილი არ ქონია, იგივე მაგალითად რაჭის დროს. გრუნტის გათხიერება liquefaction-ი არის, თქვათ ინგლისურად ასეთი ტერმინი, როდესაც მიწისძვრა იქცევა, როგორც აი პირობითად თქვათ წყალი, ღიერდება, ტექტონიკური დეფორმაცია და ცუნამი. ცუნამი საბინელს საქართველოში არ აქვს, ყოველ შემთხვევაში არ არის საშუალება, ჯერჯერობით თქვათ ცუნამი ხდება, იმიტომ ჯერჯერობით არ აქვს, ხო, არ არის. მე რა არის მოწყვლადობა? მოწყვლადობა ეს არის გრუნტის მოძრაობით გამოწვეული სხვადასხვა ნაგებობის დაზიანების სიდიდე. ეს უკვე რეაქცია, ეს არის რეაქცია მშენებლობის, ნაგებობების, რასაც თქვათ აქვს, რასაც აქვს ადგილი თქვათ გრუნტის აჩქარების, ანუ მიწისძვრის დროს. მიწისძვრა არის მოვლენა და ნაგებობების და შენობების აქვს თავიანთი თავისებური რეაქცია, რეაქციის სპექტრს აღქმიან თქვათ სეისმოლოგიური შენობები და ან როგორ იქცევა ამ დროს თქვათ ნაგებობა, ანაგებობათა ჯგუფი. და სეისმური რისკი, ეს არის ერთეულში გამოხატული ადამიანის ცხოვრებრივი და ეკონომიკური ზარი, რაც რეალურად აინტერესებს თქვათ მოსახლეობას, რაც არის თქვათ მოსახლეობის საფრთხე და რაც არის მნიშვნელოვანი იგივე სახელმწიფო განვითარებისთვის. ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ გეოფიზიკოსები, რას ვაკეთებთ სეისმოლოგები და ის ხალხი, რომელიც აი ამ სპეციალობას გვემსახურება. ჩვენ ვაწვდით შესაბამის სტრუქტურებს, ადამიანებს, ხალხს, საზოგადოებას ინფორმაციას საფრთხეს, სეისმურ საფრთხეს. ჩვენ ვაფასებთ, თქვათ, რა შეიძლება მოხდეს, როგორი აჩქარება შეიძლება გქონდეს მაგალითად მიწისძვრის დროს, როგორი აჩქარება შეიძლება გქონდეს მაქსიმალური, თქვათ, გარკვეულ ტერიტორიაზე, გარკვეული ალბათობით და გარკვეული დროის განმავლობაში, თქვათ, დროის უშუალო პერიოდში. მაგრამ ჩვენ არ, თქვათ, გაცემთ ინფორმაციას რისკის შეფასება, ჩვენ რეალურად, თქვათ, ეკონომიურად დათვლადი ჩვენი ფუნქცია არ არის. ჩვენ ამას ეკონომიზალს არ ვთქვით, მაგრამ ვთვლით, თქვათ, იმ საფრთხეებს, რაც შეიძლება მიწისძვრისგან მქონდეს მოსახლეობას ან სახელმწიფოს. მოდით მოკლედ ვთქვათ, რა არის საჭირო, ვთქვათ, რა ინფორმაციას ვიყენებთ, იმიტომ რომ სეისმოლოგები რეალურად სეისმური საფრთხის შეფასებისას. სეისმური საფრთხე, ვთქვათ, ჩვენ ასე ვთქვათ, ეს არის მულტიდისციპლინარული კვლევა, რომელსაც თქვათ პირველადი მონაცემები აუცილებელია როგორც გეოლოგებისაგან, გეოფიზიკოსებისგან, სხვადასხვა დედამიწის შემწყობებისაგან და სხვადასხვა დარგის წარმომადგენლებისაგან. ჩვენ ყველა ამ ინფორმაციას ვაჯამებთ და ერთობლივ პროდუქტს ვქმნით, რომელსაც თქვათ აი ლუკები, სეისმური საფრთხის ლუკები ეწოდება. პირველი ხმის სამი ძირითად კომპონენტს ჩამოვთვლი, რაც არის საჭირო თქვათ გამოთვლებისათვის და შეფასებისთვის, ეს არის პირველი მიწისძვრის აქტიური კერის შეფასება, ჩვენ გვაინტერესებს ესეთი კერები, რომლებსაც რეალურად პოტენციალი აქვს, რომ მოხდეს იქ მიწისძვრა, თქვათ, ხო, აი მის შეფასება, რასაც თქვათ გეოლოგები გვეხმარებიან.
ეს არის რეგიონის მიწისძვრის მონაცემთა ბაზა, ეს არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, ამისთვის არის საჭირო რომ ზუსტად ჩვენ გვქონდეს მუდმივი და ასე ვთქვათ ხშირი სეისმური მონიტორინგი, ანუ აპარატურა, რომელსაც საშუალებითაც ჩვენ ვაკვირდებით მიწისძვრებს, ეს უნდა იყოს თქვათ უწყვეტ რეჟიმში და რაც უფრო დიდხანს ვაკვირდებით, მით უფრო კარგია ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალურად მეტი ინფორმაცია გვაქვს და მეტი უფრო თავისუფალი ვართ ჩვენს თქვათ გამოთვლებში, შედეგებში და თქვათ მსჯელობაში. საქართველოს ამ მხრივ აქვს ძალიან კარგი ისტორია, ამაზე ცოტა შევჩერდები კიდევ, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად გვაქვს ერთ-ერთი უძველესი დაკვირვების ისტორია, სეისმური მონიტორინგის ისტორია მსოფლიოში. ჩვენ აგერ უკვე ვიტყვით 117 წელს, რაც პირველად 1899 წელს სეისმური სადგური გაიხსნა თბილისში და ეს არის სამართალ მემკვიდრე, ხო? მემკვიდრე არის ობსერვატორია ჩვენი 1899 წელს. 116 რამდენი 117 next ხო ხო მომწონს ეს რაში მაჩენს პასასრო ხო დავიბენი ხო აბა ხო დავიწყე დეკემბრიდან 1 დეკემბერს ხო პირველი სეისმური სადგური და ზუსტად ეს თქვა ეს ორგანიზაცია არის მემკვიდრე აი ამ თქვათ პირველი სეისმური ლაბორატორიის თუ ობსერვატორიის. შემდეგ ეს არის მონაცემთა ბაზაზე ვილაპარაკეთ, თქვათ და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი რა, ეს არის გრუნტის აჩქარების დაცნობის მიზეზი, რაც ასევე ეფუძნება სეისმურ მონიტორინგს. სეისმურ განახლებულ და კარგ მონაცემთა ბაზას. ამიტომ არის ჩვენ როდესაც ვმუშაობ, ჩვენთვის პრიორიტეტი ყოველთვის არის კარგი ქსელი, კარგი მონაცემი, იმიტომ რომ პროგრამა, რასაც მისცემთ პროგრამას, თქვათ იგივეს დათვლის, არა? ამიტომ მონაცემთა ხარისხი, მონაცემების ხარისხი, ნებისმიერი მონაცემის ხარისხი ჩვენთვის არის პრიორიტეტი და მნიშვნელოვანი და ამიტომ არის ცოტა თქვათ წუწუნებთ ხოლმე თქვათ ქსელის ხარისხზე, წუწუნებთ თქვათ ქსელის სიჩქარეზე, არ გვინდა 24 სადგური და გვინდა რეალურად 60 რო გქონდეს. იმიტომ რომ ჩვენი კვლევები შემდეგ უფრო კარგი იქნება და უფრო დამაჯერებელი იქნება, ასე ვთქვით ჩვენ. ნუ, ბატონო, ჩვენ გვაქვს სოფლიო პრაქტიკა ასეთი. მაგალითად, იოკოჰამაში და ტოკიოში. იოკოჰამაში მარტო აი ამ ქალაქში, თქვა და ტოკიო და იოკოჰამა ერთმანეთთან ახლოს არის. მარტო იოკოჰამაში, იმიტომ რომ გარკვეული ალბათობით ელოდებოდნენ 10 წლის განმავლობაში მიწისძვრას, რომელიც რეალურად სენდაიში მოხდა 100 კილომეტრის დაშორებით, 10 წლის უკან 40 სეისმური სადგური იდგა, მარტო ერთ ქალაქში. ეს სეისმური სადგური იყო აჩქარების თქვათ მუზეუმი, ეს დეტალებია, მაგრამ ნუ გეუბნებით რომ ეს იყო სეისმური სადგური. 40 მარტო ერთ ქალაქში იდგა. და ჩვენთან 24-იან მთელ ქვეყანაში და ისიც წვალებით. ხო. ზუსტად აი მონაცემებზე ვისაუბრე თქვათ საკუთრების ხარისხზე, ვისაუბრე თქვათ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის დაკვირვებათა სისტემები და აი რა არის საჭირო იმისთვის რომ უფრო აი თქვათ როგორი ტიპის კვლევებია საჭირო იმისთვის რომ უფრო კარგი თქვათ პროდუქტი როგორც არის სეისმური საფრთხის შეფასება კარგი პროდუქტი მივცეთ თქვათ მომხმარებელს. მომხმარებელი ჩვენთვის საზოგადოებაა, ეს არის თქვათ end users ქართულად როგორ იქნება მე მგონი მომხმარებელი საბოლოო მომხმარებელს. ეს არის რაც ვისაუბრებ მუდმივი სეისმური მონიტორინგი, ეს არის გეოლოგიური მონაცემები, თქვათ გეოლოგიური სტრუქტურა, ტექტონიკური სტრუქტურა რეგიონის, პალეოკვლევები, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პალეოსეისმური კვლევები თქვათ გადადის უკვე ძალიან დიდი თქვათ ხნის წინათ მომხდარ მიწისძვრებზე, რომელიც რეალურად სტატისტიკას ვიქმნის და თქვათ ვიქმნის თქვათ კონცეფციას რა ხდებოდა ამ რეგიონში, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მხოლოდ 100 წლის დაკვირვების სისტემა გვაქვს და ისტორიული მონაცემები კი მოგახსენებათ რომ არაზუსტია ხშირად ხოლმე. შემდეგ ეს არის GPS გაზომები, ქერქის დეფორმაციის კვლევა. ქერქის დეფორმაციის კვლევა არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, იმიტომ რომ აი თქვათ ამ ჩვენს წარმოებებში აი ეს მონაცემები გამოვიყენეთ მაქსიმალურად, რეალურად დავეყრდებით ამ მონაცემებს. იმისთვის რომ ინტერპრეტაცია გავეკეთებინა ჩვენი შედეგების. და ჩვენ ამ თქვათ ამ დაკვირვების სისტემაზე, ქერქის დეფორმაციის დაკვირვების სისტემაზე, რომელსაც ჩვენი ინსტიტუტი აწარმოებს, ასევე მოგახსენებთ შემდეგ. ეს არის შემდეგ არის გრავიტაციული ანომალიების კვლევა. აი გრავიტაციული ანომალიების კვლევა, მაგნიტური ანომალიების კვლევა, ეს არის ერთ-ერთი tools, ასე ვთქვათ, ხერხი, ეს არის მეთოდი, რითაც ვიყენებთ თქვათ აქტიური სტრუქტურების იდენტიფიკაციის და დელიმიტაციისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ
კომპონენტი ჩვენი საქმიანობისთვის და ჩვენ მოგახსენებთ რომ აქ დათმაც იცის ბრძოლა გვაქვს მოგეთ გრავიმეტრის შეძენისთვის და ალბათ მომავალწელს უკვე მაგნიტური ხელსაწყოთური მაგნიტომეტრის გვექნება მაგნიტური ანალიზების ხელსაწყო და თქვა აი მულტიდისციპლინარულ კვლევებს ალბათ გავამჯობესებთ და შემოთავაზებთ უფრო თქვა მომავალში ვიდრე ახლა და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის გრუნტის თვისებების კვლევა VS30 ეს არის საინჟინრო გეოლოგიის თემა და თქვათ საინჟინრო გეოლოგიის თემა შემდეგ ამაზე ვილაპარაკებთ მაგალითად თბილისის მაგალითზე მაგრამ ეს არის გრუნტის თვისებების შეფასება რეალურად რომელიც არის ძალიან დიდი საფრთხეს უქმნის მოსახლეობას თქვათ 30 მეტრს ან ზედაპირის თქვათ აი როგორ იქცევა ძლიერი მიწისძვრის დროს დედამიწის ზედაპირი თქვათ აი როგორი ამპლიფიკაცია როგორ გამადიდებლობას აძლევს თქვათ იგივე თქვათ სეისმურ ტალღას და თქვათ როგორ რეაქცია თქვათ აი ამ ამპლიფიკაციაზე მაგალითად შენობას ხო ეს არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი თქვათ სეისმომეტეკებისთვის სეისმომეტეკი ინჟინრებისთვის ანუ სეისმოინჟინრებისთვის და აი ამ თქვათ გრუნტის თვისებებს იკვლევენ გეოფიზიკოსები ესე იგი თქვათ საძიებო გეოფიზიკას ვეძახით ჩვენ ქართულად თქვათ ამ მიმართულებას ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი ინსტიტუტი თავაზობს თქვათ მომხმარებელს იგივე ზუსტად VS30 გამიტალვის სიჩქარის თქვათ შეფასებას 30 მეტრიან გრუნტზე მაგრამ აი თქვათ ქალაქების შემთხვევაში ეს არის ხშირად ხოლმე შეუძლებელი ამიტომ სხვადასხვა მეთოდები არსებობს და თქვათ უახლოეს მომავალში ამ მეთოდებსაც ასე თქვათ დავდერგავთ ჩვენთან ეს არის ძალიან თეორიულად არის მაგრამ როგორც მოგეხსენებათ თავარი პრიორიტეტი ჩვენთვის მაინც აპარატურის გარშე ჩვენ რეალურად ქირურგები ვართ სკალპელის ხო გადავიდეთ თქვათ ჩვენ თემას ეს არის გლობალური სეისმური საფრთხის რუკა ჩვენ ამ მუშაობაში შევიდა დაახლოებით 1995 წლიდან ჩვენი ჯგუფი ჩვენი სამუშაო ჯგუფი ეს იყო GSHAP project და ვიყავით ერთ-ერთი თქვათ მონაწილე ამ პროექტის და ჩვენ მონაცემების ასე თქვათ დაკავშირების საფუძველზე ერთ-ერთი კონტრიბუტორი ვიყავით თქვათ აი ამ კვლევის ეს არის განახლებული არის 2007 წელს უკაცრავად თავდები და ხედავთ თქვათ აი საკუთრად დაახლოებით 0.8 განციკლებული არის ჩვენი ასე თქვათ არის ეს უფრო გლობალურია ამ სიტუაციაზე აქ ვერ გავდივართ და ეს არის თქვათ ისტორია რაც გვაქვს ჩვენ სეისმური საფრთხის შეფასების კუთხით საქართველოში პირველი სეისმური საფრთხის რუკა ეს არის 1958 წელს შექმნილი და თქვათ ძალიან მინდა რომ 6 ბალიანი არის თქვათ ეს ყვითლები 7 ბალიანი არის მაგალითად ეს ლურჯი ფერი და 8 ბალიანი არის მაგალითად აი ეს წითელი ფერი ხო გადიოდა დრო ანუ იზრდებოდა თქვენ მონაცემთა ბაზა იცვლებოდა შეხედულებები და შესაბამისად თქვენს აი ამ და ხდებოდა მიწისძვრები რაც თავარი ყველა დიდი მიწისძვრის შემდეგ ეს წითელი ხაზები უფრო დიდდება და დიდდება ხოლმე და თქვათ აი ეს არის რევოლუცია რომელიც თქვათ სეისმური საფრთხის რუკებმა განიცადა თქვათ აი ამ წლების განმავლობაში ჩვენო ტერიტორიამაც მიაქცევთ ყურადღებას და ეს მოგეხსენებათ რომ ჩვენ ეს ანუ საბჭოთა ისტორია გვაქვს და სადაც თქვათ აი ეფექტის მიწისძვრის ეფექტის შეფასება ხდებოდა ბალებში 1999 წელს ჩვენი ჯგუფის ეგ წარმომადგენლები არიან თქვათ აი ჯგუფის რომელმაც თქვათ შეიმუშავა და დამუშავა პირველად 1999 წელს ალბათური სეისმური საშუალების რუკა რომელიც რეალურად აჩქარებებში იყო და შემდეგ ზუსტად აი ამ რუკის დაფიქსირება მოხდა ოფიციალურად 2010 წელს და იმის გამო რომ თქვათ აი კონცეპტუალურად ვერ იგუება ასე თქვათ ჩვენი სისტემა ჯერჯერობით აი მაჩქარებებს ვერ იგუებოდა ნუ ბალებში იქნა თქვათ ოფიციალურად დამტკიცებული და ჩვენი ასე თქვათ სამუშაო ჩვენი მიზანი ეს არის რომ გადავიდეთ თანამედროვე სტანდარტებზე რასაც ქვია ევროპული სტანდარტები და თქვათ ამ კუთხითაც მივუახლოვდეთ ევროპას მივუახლოვდეთ თანამედროვე მსოფლიოს და თქვათ განსაზღვრავთ ჩვენი საფრთხე აჩქარებებში და არა თქვათ ბალებში ნუ ბალებიც ახლა რა თქმა უნდა მაგრამ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თუ ვიდა რომ თქვათ დავიცვათ ევროპული სტანდარტები, ხო? ეს არის ის მცირე ჩამონათვალი, თქვათ, აი 15 წლის განმავლობაში რაც შენი ჯგუფი მუშაობს, თქვათ, ამ თემატიკაზე, რა პროექტებში გქონდა მონაწილეობა მიღებული, თქვათ და იცით რა, მონაცემებთან ერთად, აპარატურასთან ერთად, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მოხდა კადრის ზრდა.
მოხდა ახალგაზრდებში ინვესტირება და რითაც თქვა ვამაყობთ ჩვენი ჯგუფი და ასე შემდეგ, ეს არის თქვა უკვე ახალგაზრდა გუნდი, რომელსაც გარკვეული პოტენციალი აქვს, გარკვეული გამოცდილებაც აქვს და რომელიც თქვა უნარი აქვს თქვა აწარმოოს თანამედროვე სტანდარტებით ყველა ეს კვლევა, რასაც თქვა ჩვენ ვისაუბრეთ. ხო, ეხლა მე მინდა რომ შემოვთავაზოთ ქართული. ეხლა პირველია თქვა რა მონაცემებზე დაყრდნობით დამუშავება თქვა მოხდა სეისმონაცემთა სეისმოსახლის რუკის დათვლა. უკვე აი მარ ეს არის ჩვენი ინსტიტუტში, ეს არის ვებ მონაცემთა ბაზა, რომელიც განთავსებულია ვებ-გვერდზე და ჩვენთან მოგეხსენებათ, რომ თქვა 24 სადგური გვაქვს, რომელსაც ვოპერირებთ, თქვა საქართველოს სეისმოლოგიური ოპერირებს. ეს 24 სადგური, ამ 24 სადგურის მონაცემები ონლაინ რეჟიმში შემოდის და ონლაინ რეჟიმში ავტომატურად მუშავდება. შემდეგ არის თქვა მონაცემთა ბაზისა და დამუშავების ჯგუფი, რომელიც რეალურად მთლიანად თქვა ოპერირებს ამ მონაცემთა ბაზასაც, პროგრამისტებთან ერთად რა თქმა უნდა, და მუდმივად ხდება ამ მონაცემების განახლება, ასე რომ თქვენ შეგვიძლია შემოხვიდეთ ჩვენს ვებ-გვერდზე და თქვა რეალურად რეალურ დროში თქვა ნებისმიერი მიწისძვრის პარამეტრები ნახოთ, სად მოხდა, როგორ მოხდა, რამდენი იყო მაგნიტუდა და ასე შემდეგ. აი მე თქვა მინდა რომ პატრონ სადგურები თუ შეიძლება გამოვიტანოთ. ეს არის სადგურები მე ვხედავ აქედან მაპატიეთ, მოდიეთ დავწერე. ეს არის სადგურები, ქართული სადგურები, ეს არის თვითმფრინავი დროებითი სადგურები, დროებითი სადგურები და ის სადგურები, რომლის ინსტალაციასაც გვექმა უახლოეს მომავალში. ამჟამად თქვა და ნატოს პროექტით, რაც აქვს ჩვენს ინსტიტუტში, შინ სადგურის ინსტალაცია იგეგმება. ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც თქვა კომპლექსურ სადგურს დავაინსტალებთ, ეს რაც ნიშნავს, ანუ გრუნტის აჩქარებას და სიჩქარეს ერთად ჩაიწერს, ხო, ეს არის დუალური და ასევე ექნება თქვა ქერქის დეფორმაციის მზომიც GPS-ით, ეს იქნება სრული კომპლექტაცია, რომელიც რეალურად, აი რაც ვისაუბრე, გაზრდის ჩვენი მონაცემების ხარისხს და ჩვენი შედეგების სანდოობას. ხო? თქვენ აი ნებისმიერი მიწისძვრის შესახებ, აი ნებისმიერი სადგურის შესახებ შეგიძლიათ თქვა ინფორმაცია გაიგოთ, რაც აქ არის ყველა ასე ვთქვათ კომპონენტი. ახალქალაქის ბაზა ჩავთვალოთ ალბათ თუ შეიძლება. ეს არის ჩვენი მაგალითად ახალქალაქის სადგური. და თქვა აი ნებისმიერი ინფორმაცია მონაცემთა ბაზაში, როგორც გამოიცვალა სადგური ამ მდგომარეობაშია, როგორ ოპერირებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველა თქვა ვცდილობთ, რომ ყველაფერი ერთად გქონდეს ხელმისაწვდომი და ასე თქვა დირექტად ვიმუშაოთ. ხო. Flexible. Cognitive. ეხლა შემდეგ თუ მიწისძვრის მონაცემთა შეიძლება? აი თქვა ეს არის მაგალითად ყველა მიწისძვრა, რაც კი საქართველოს ჩვენს თქვა რეგიონში მოხდა, რომ მაგნიტუდა 13 გვაქვს, ხო? დაახლოებით 2003 წლიდან ეს არის ციფრული მასა, ციფრული მონაცემთა ბაზა, მოგიხსენებათ, რომ ციფრული ქსელი 2003 წლიდან დამუშავდა საქართველოში, მანამდე ანალოგური ქსელი ჰქონდა და ჩვენ კარგი რაც არის, ეს არის თანამშრომლობთ რეგიონთან, გვაქვს თურქების მონაცემების, გვაქვს აზერბაიჯანული ქსელიც, ქსელი არის მონაცემები პირველადი, თანამშრომლობთ სომხებთან, მაგრამ რეალურად აი მაინც ყველაზე კარგი თანამშრომლობა მაინც თურქებთან გამოდის ამ ეტაპზე და თქვა აი ამ თითოეული მიწისძვრის შესახებ ყველაში გიცათ რომ შეგვიძლია მიწისძვრაში. აი ეს მაგალითად აი სადგურებიდან მონაცემები, რაც უფრო მეტი სადგურია, მით უფრო კარგია ჩვენთვის, ანუ ჩვენი შედეგები უფრო ზუსტია. და ეს არის თქვა ავტომატურად შეგვიძლია ეპიცენტრი გასაზღვროთ. თქვა ეს ვებ-გვერდი აიწყო და ასე ვთქვათ პროგრამული პაკეტი გაკეთდა ჩვენთან და რეალურად მთელი ეს ვთქვათ აი ლოკაციის მიწისძვრის ავტომატური ლოკაციის პროგრამული პაკეტი ძალიან დაწყობილია და თქვენ ვებ-გვერდიდან შეგიძლიათ მონაცემები დაამუშავოთ და გადასცეთ უკვე საერთაშორისო ცენტრებს. ეს არის ჩვენი ვთქვათ მონაცემთა ბაზა, განახლებული მონაცემთა ბაზა, აი ხედავთ ვთქვათ აი ამ მიწისძვრებს, კავკასიის მიწისძვრებს, რომელიც რეალურად ვთქვათ, რომელსაც ვამუშავებთ, ჩვენ აქ ვიკვლევთ და ვდებთ გარკვეულ შედეგებს, რაც შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში ისე გაკეთება შეგვიძლია. ეს არის ზუსტად ახალი სიჩქარული მოდელი, რომელიც არიან მონაცემებით დამუშავდა
ეს არის ასე ვთქვათ, ასე სწრაფად რომ ვისაუბრო უფრო, აი ეს არის ზუსტად აი როგორ ვთქვათ, სამწუხარო კვლევა, რომელსაც იწყება ეხლა, ვიწყებს ვთქვათ, ძალიან ბევრ პროექტს ამასთან დაკავშირებით, ეს არის ნარჩენის სუბდუქციის ვთქვათ არსებობა კავკასიის რეგიონში, აქ ღრმაკენიანი მიწისძვრები გვაქვს. და ეს არის მოხუზე დაპირის კვლევა, ძალიან სპეციფიურია, მაგრამ აი სპეციალისტებისთვის ეს არის ვთქვათ, დედამიწის ქერქის კვლევა რეგიონში, ეს წერტილები ზუსტად ქერქის სისქეზე მიუთითებს, აქ მაგალითად 37 კილომეტრი გვაქვს, აი რაჭაში უფრო სქელი ქერქი გვაქვს. ასევე არის თბილისში 52 ყველაზე სქელი აქ არის და ვთქვათ აი როგორ არის ვთქვათ აი უკვე თხელდება ეს. და ეს არის ზუსტად ის ინფორმაცია, რასაც ვთქვათ აი ამის ანალიზი კონკრეტულად ჩვენ გვჭირდება სეისმური საფრთხის შეფასებისთვის. ეს ბურთებს ეძახიან ჩვენთან თანამშრომლები ხოლმე, ეს არის ზუსტად რაც კინემატიკას, ვთქვათ მიწისძვრის კინემატიკაზე მიუთითებს, ვთქვათ როგორი დეფორმაცია იყო, რა მოხდა მიწისძვრის დროს. აი ეს ისრები არის ზუსტად აი ჩვენი ქერქის დეფორმაციის ქსელის, ანუ GPS ქსელის მონაცემები, ეს დაკვირვებები ჩვენთან მიმდინარეობს უკვე 2006 წლიდან, ბოლო 5 წელიწადია ჩვენ რეალური შედეგები დავდეთ, აი გიორგიანი ამ ჯგუფის ხელმძღვანელი და რეალურად აი ამ მონაცემებმა ძალიან განსხვავებული წარმოდგენა შეგვიქმნა ჩვენ რეგიონში მიმდინარე პროცესებზე. აი თუ ხედავთ აი თბილისი ვთქვათ ყაზბეგის ზოლს, ეს არის ყველაზე დიდი დეფორმაციის ზოლი, ვთქვათ ყველაზე დიდი გრადიენტი აი ამ ასე ვთქვათ ზოლში მიდის კავკასიაში და შესაბამისად მთელი აქტივობა მიწისძვრების აი ხედავთ მიწისძვრების ზუსტად კონცენტრირებულია აქ, რაც რეალურად ვთქვათ ანუ რამოდენიმე პარამეტრი, კვლევის პარამეტრი ხო ერთმანეთს ეთხოვა და რაც ასე ვთქვათ ჩვენი შედეგების სანდოობაზე მიუთითებს. ხო, ესეც და ასევე ვთქვათ ვახსანი გრუნტის დაცვამის მრუდი, ეს არის კავკასიისთვის ახალი ვთქვათ აი ამ მონაცემთა ბაზაზე გამოთვლილი კავკასიის გრუნტის აჩქარების დაცვამის მრუდი აი წითელი ხაზი. რეალურად ამალა ჩვენი შედეგები ძალიან შეცვალა, იმიტომ რომ ვთქვათ ადრე ჩვენ ვთქვათ ამბრასეცის დაცვამას, პატრიქსმიტის დაცვამას, პატრიქსმიტის დაცვამას რეალურად ქართულ მონაცემებზე იყო რაკისმიტის დროზე, მაგრამ ეს აბსოლუტურად განახლდა, ანუ კომბინირებული მონაცემთა ბაზა იყო და ჩვენი მონაცემით რაც ჩვენ მოგვეწონა უბრალოდ გამოთვლების დროს და ხო, და გადავიდეთ საბოლოოდ, თქვათ, მე მინდა რომ სამგანზომილებიანი უკები ვაჩვენოთ თუ შეიძლება. შემოთავაზებთ აი ზუსტად აი ამ მონაცემებით ერთ-ერთ ვარიანტს, იმიტომ რომ იცით რა არის ეს მსახლის რუკა ეს არის ასე ვთქვათ ლოგიკური ხეს ვაგებთ ხოლმე სხვადასხვა მონაცემებისთვის, ეს სხვადასხვა შესაძლებელი ვარიანტებს ვიხილავთ. ჩვენი მიდგომა იყო განსხვავებული ამ შემთხვევაში, ჩვენ სამგანზომილებიან შევაფასეთ ეს გეოლოგიური მონაცემებით დავდეთ აი ეს GPS მონაცემები, სეისმური მონაცემები, ეს ყველაფერი ერთმანეთთან ზრდება მოხდა და მოხდა აქტიური ასე ვთქვათ სეისმური კერების შეფასება და მათი სამგანზომილებიანი მოდელის შექმნა კავკასიის რეგიონისთვის და აი ამ სამგანზომილებიან ღრუებებზე შემდეგ და გადათვლილი სეისმურობით მოხდა დათვლა მოკლედ სეისმური საშიშროების რუკების. აი ძირითადად აი ვთქვათ აი ემთხვევა ვთქვათ ეს უფრო წითლები ეს არის იქ სადაც უფრო მეტი საშიშროება, დროის აჩქარება უფრო დიდია, მაგალითად 2%-ზე 0.57 ჟეგვა გაჩქარება, რაც რეალურად მაქსიმალური რაც არის დაკვირვებული, ეს არის რაჭაში, 3 მაისის ავთეშოკი, რომელიც იყო 0.55 ჟე. იყო აჩქარება გრუნტის. შეხობით ითხრა. არის პრაქტიკოსებისთვის შეერათა. ბალნეთან აი თავისუფალი ვარდის ერთეულებშია. და თავისუფალი ვარდის ხო. და აი ეს არის ზუსტად ვთქვათ ეს მოდელი შეგვიძლია რომ გამოაჩინოთ თორდეში. რაც მე აქვს დისკუსიის დროსაც აქვს პროექტ ამიტომ ხო აი ეს არის მაგალითად ვთქვათ აი შეხედეთ უფრო მამიკის როლი აქვს უფრო მეტი საშიშროება აი რაჭა ზუსტად მოვიცავთ ჰიდროგენებს რომელიც ეს ნულად უფრო აქტიურია ვთქვათ ხო ეს არის რუკების პაკეტი 1%-იანი 2%-იანი გადავიდეთ შემდეგზე ეს არის უკვე შედარებით ასე ვთქვათ უფრო სუბუქი ვარიანტი ეს არის 5%-იანი და ეს არის ვთქვათ 10%-იანი რუკა ხო და აი ძალიან ვეცდები რომ ძალიან მალე აი ბატონო 1%-იანი 2%-იანი რუკა შეიძლება გქონდეს განმარტოთ ვერ დისკუსიის დროს რა ძალიან პროფესორში ჩალავთავთ და შემდეგ უკვე ვთქვათ აი მნიშვნელობა განმარტოთ ეხლა
ეს არის გადაჭრების ალბათობა არის, რაც რა თქვა 1% იმისა, რომ თქვა მაგალითად კონკრეტული აჩქარება მოხდება იქ, შემდეგ 2%-იანზე 2%, თქვა 10-იანზე 10 და შემდეგ რა დისკუსიის პროცესს გამოვიდოთ ეს. და თბილისის შენობებს ახლა თქვა ჩვენ შევეცადეთ რომ დაგვეთვალა ასე თქვა თუ ასეთი სეისმური საშიშროება გვაქვს რომ მაქსიმალური თქვა მაგალითად გარკვეული ალბათობით გვაქვს რომ არ გადააჭარბებს ნულთულ რუსად 15% ჟეს თრიანად რეგიონში, მაგრამ თქვა გარკვეულ ადგილებში სხვადასხვა აჩქარება გვაქვს. ჩვენ შევეცადეთ მაგალითად თბილისის მაგალითი აღვევო ამის შემთხვევაში, თქვა თბილისში აი მაქსიმალურად გარკვეული აჩქარების დროს რა მოხდება. ხო, თქვა როგორი რეაქცია ექნება შენობას. ამისთვის ჩვენ ავიღეთ ჩვენს ხელთ არსებული მონაცემთა ბაზა, შენობების და ეს შენობების ბაზა უნდა გითხრათ რომ არის არასრული, თქვა რაც ჩვენ დაგვაჩნია ეს არის 2002-2003 წლის მონაცემები. მათი დახასიათება რა თქმა უნდა არ ხდება ევროპული სტანდარტებით, ევროპული სტანდარტებით ყველა თქვა აი შენობის დახასიათება მის უკვე გრუნტის აჩქარებაში, ჟეებში, თქვა აი რას როგორი გრუნტის აჩქარებაზე არის თქვა გათვლილი ეს შენობა. და ჩვენ თქვა აი ლოგიკური მსჯელობით ვეცადეთ რომ თქვა ის მონაცემთა ბაზა რაც თქვა აი საბჭოთა სტანდარტებით იყო ძირითადად გაკეთებული თქვა აი კლასიფიკაციით მიგვეყვანა თქვა აჩქარების თქვა აი სტანდარტებში. ეს არის ძალიან თქვა არასრული მონაცემთა ბაზა. გარკვეული შენობები, ყველა შენობა არ არის თბილისის და მოგხსენებათ 2003 წლის მონაცემები არის. ამ თქვა კლასიფიკაცია ხდება როგორც ძალიან ცუდი, ნანგრევები, კარგი, ძალიან კარგი დაახლოებით 5 კატეგორია არის ასეთი შენობების და ეს შემდეგ თქვა აი შევეცადეთ რომ ვარირება გაგაკეთებინა მონაცემების. ასევე შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ შემთხვევაში როგორც გითხარით GS-30 ამ ზედაპირული გრუნტის ლოკალური ეფექტის შეფასება. ჩვენ ლოკალური ეფექტის შეფასებისთვის საბაზისოს ავიღეთ საინჟინრო გეოლოგიური რიგა რომელიც არის 2009 წლის და შემდეგ ასე ვთქვათ ინტერპოლაცია გავაკეთეთ აი ამ მონაცემების ჩვენს მიერ გაკეთებული ასე ვთქვათ გეოფიზიკური მეთოდებით გრუნტის 30 მეტრიანი ფენის საშუალო ტალღის სიჩქარის შეფასება, თქვათ აი საინჟინრო კატალოგით ერთად და ასე ვთქვათ ჭაბურღილების მონაცემები დავამუშავებთ და ეს ყველაფრის ამ ყველაფრის ინტერპოლაცია გავაკეთებთ თქვათ მაგალითად დათვლების დროს. ანუ გარკვეული სიჩქარის აჩქარების შემთხვევაში და გრუნტის ან პირობების შემთხვევაში რა შეიძლება მოუვიდეს შენობას. სწორად მესმის რო თუ შეიძლება მაგრამ ხო და აი ხა მე მინდა რომ თქვა დემონსტრაცია გააკეთო ამის ჩვენო თანამშრომლებმა თქვათ მაგალითად ნაკლებობების ეს ჩემი დამთავრდა ასე ვთქვათ და აი დემონსტრირება თქვათ მაგალითად ხდება რამდენი 4 მაგალითად 4-იან 4 და 5 ხდება მაგალითად თბილისში ხო მეტი არ გინდათ რომ შეგვიძლია და აი რა ხდება მაგალითად ითვლის უკვე ეს პროგრამა ამიტომ ყველა ეს მონაცემთა ბაზა არის ამ პროგრამაში ჩადებული აბსოლუტურად მაგალითად რა ჟეზე რა მოვა როგორ მოიცევა და ასე შემდეგ. ეს არის პირობითი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას შეიძლება კვლევა. ამას შეიძლება თითოეული შენობის, თითოეული კონსტრუქციის, თითოეული და ასე შემდეგ ეს მონაცემთა ბაზა რომ იყოს სრულყოფილი, თორე ეს არის ძალიან ზედაპირულად ჩვენთვის ზედაპირული შეფასებაა, იმიტომ რომ რეალურად ამ 2020 წლის მერე როცა ბაზა განახლებულა ძალიან რთულია ამ ბაზასთან მუშაობა. ეხლა თქვათ კომენტარები გავაკეთოთ. რა ხდება? გასვაკეთებ დაითვალა ხა მაგალითად მანიპულა 4-იანი და 5-იანისთვის, 4 და 5-იანისთვის. და ახლა დამოუკმას იმ შენობებს, რომლებიც თქვათ ძირითადად არის დაზიანებული, რომელსაც თქვათ ან ყველაზე მაქსიმალური თქვათ დაზიანება აქვს. ეპიცენტრი იყო იქ და ეპიცენტრი იყო დაახლოებით სადაც იყო 2000 რეალურად აქ მოხდა ყველაზე დიდი ასე ვთქვათ რაც იყო და როგორც იყო დაზიანება იყო ყველაზე რეალურად. შეგვიძლია ამ მონაცემთა ბაზას გამოვიყვანოთ აქედან, იმიტომ რომ აი ამ მონაცემთა ბაზით ვთქვათ, ხო? რამე ესეთი ახლოსავით მაგიჩავდი. აი მაგალითად ეს სტატისტიკა, რამდენი პროცენტი ხედავ აქედან? შენობების რამდენი პროცენტი? ბატონო 5%. აი შენობების 5% არის დაზიანებული თბილისის მასშტაბით, თქვა აი ამ გამოთვლებით. ჩვენ შეგვიძლია მაგალითად აქ როგორ არის, ახლა შეფასებაც არ ვიცი, აი რამდენი ადამიანი ცხოვრობს იქ.
თქვა ამ შენობაში, ხო, მიახლოებით დაახლოებით კვადრატულ მეტრზე, 10 კვადრატულ მეტრზე საფრთხე სტანდარტებით ვიგულისხმობთ, რომ ცხოვრობს თქვა ერთი ადამიანი, ხო? თქვა და შემდეგ მაგალითად 1 კვადრატული მეტრი გვიჭდება $500, პირობითად ავიღოთ, ეს $500 ხო არ ჯდება ყველანაირი შენობა, რა, ნანგრევებიც არის და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ზედაპირული შეფასებები გავაკეთეთ, თქვა ეკონომიური ზარალის, ხო? და აქედან რომ დაითვლება ეს ეკონომიური ზარალი. როგორ არა? ზოგადად შეიძლება გუნდმაგაზინში. აი ეს თვი რაღაცებიც აქვს. ხო, თქვა და შეგვიძლია მაგალითად პირობითად ახლა აი მაგალითად ფულადი სახით გამოვიყვანოთ რა მონაცემი. აი მაგალითად რამდენი ფული დღესაც ფული. აი ეს ვიგულისხმობ პირობითად გიორგი, რომ თითოეული კვადრატული დანგრევა სახელმწიფო უწევდება პირობითად $500-ან 300. აი, ხოდა ეს მონაცემები მოგზაურობ. ჩემმა თავმა არ აქვს, ვიგულისხმე გავაკეთე. ეს არის ხო ვილაპარაკეთ ამაზე. ალგორითმი პროგრამაში მისმაგინდა თორე $500. ეს ალგორითმი მაგალითად თქვა, აი საბჭოთა სტანდარტები ამაში თქვა, აშკარებთან როგორ მიამბობ, ეს არის გარკვეული ძალიან დიდი ხნის შრომატევადი რა, მოხდა შენობების შეფასება. საერთოდ ეს არის ცალკე მიმართულება, აი ბატონი პაატარი ამ მიმართულების წარმოადგენია 16 შენობა, რომელიც ცალკე თქვა დარგია, რომელსაც განვითარება სჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს real estate-ის ბაზა. ბატონო? Real estate-ის ბაზა ასეულობის ბაზა. მაგრამ ამას მეთოდები, ამას კვლევა ჭირდება. აი ეს ხო არ არის მიხვალთ და ისე შეხედა შენობაზე ეს დაინგრა, ეს ასე არ არის, ხო თქვა. ამას თავისი გათვლება ჭირდება, მოდელები ჭირდება, თავისი ასე თქვა მეთოდები ჭირდება. მეც კარგს არ აკეთებს ვერკაში. ეს არის მისი ასე თქვა ძირითადი შემოსავლის წყარო. მაგალითად ის ხიდი რაც იყო რა ქვია იმას სან-ფრანცისკოს ხიდი. რათვით და ისა გააჩერეს გახსნა სან-ფრანცისკოს ხიდის. რატო? იმიტომ რომ ეჭვი შეეპარა ზუსტად ამ წყალქვეშა თქვა აი საყრდენების ასე ვთქვათ ხარისხში და რათვის განმავლობაში სეისმომედეგები თვლიდან რომ თქვა სან-ფრანცისკოში ჰეივორდის რღვევაზე, იმიტომ ჰეივორდის რღვევაზე ელოდებიან ახლა მიწისძვრას რომ მოხდეს რა დატვირთვებს გაუწევს ეს სახლი. ეს არის სეისმომედეგი მშენებლობის ფუნქცია და ჯერჯერობით ამას ახლა ჩვენ ვერ ბატონო აი თემას გადავუხვდით, შეიძლება ეს პროგრამაში ალგორითმის ჩასმა, დაზუსტება და ასე შემდეგ. დიახ. იქ არ მხოლოდ ის თუ რა დაინგრა და ის შეიძლება რა გექცა, არამედ იქ შეიძლება ჩასმა იმ ალგორითმის, რომ რა ჯდება იმის გაწმინდა და აღგენით სამუშაო. რა თქმა უნდა, რა ერთადერთი ბოდიში. ესეთი კონკრეტული კითხვა შეიძლება დაგიწყდეს. აი ნახეთ ჩვენი კრუკები, რომ იქ ალბათობის კრუკები ნახეთ, მაგრამ ის როგორც შევაკრე აქედან არის საკმაოდ ასე ვთქვათ, მსხვილი მასშტაბის. რა, ანუ მსხვილია პირიქით მასშტაბის. ის კრუკები? არა, უბრალოდ ეს სკალირებულია თორე, ყველა წერტილში არის მონაცემი. ანუ მე მაინტერესებს რა არის ყველაზე მსხვილი მონაცემი, რომელიც გადატანილი გვაქვს მოყაზე, რომლითაც შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აში რეგიონი, ეს არ არის აში რეგიონი და ასე შემდეგ. ეს შეიძლება აი ეს ნუ და ის რუკები რაც გამოვიტანეთ, ხო? ეს უბრალოდ აი კარგადაც არ ჩანს ეს მონაცემები. თქვენ რო ხა არქივში ნახოთ ეს თქვა, ხო? რეალურად დეტალურად რო გავშალოთ, მაგალითად ზუმ-აუტი რო გავაკეთოთ, ხო? თითოეულ წერტილში არის აჩქარება, თითოეულ პატარა წერტილში მაგალითად აი რეალურად აჩქარება ეს ვარიგებს ეს მოთხოვნა. ეს ერთად გადასვლა არის ფენების ესე გაკეთებული, იმიტომ რომ თქვა, მაგრამ იქ ზონების მოხაზვა და კიდე მივიდეთ უკვე ამოცანებდა თქვა წერტილში აჩქარების დათქვა შეიძლება, ხო? აი კონკრეტულად როცა გაინტერესებს, მაგალითად რომელიმე სახლია, ხო? თქვა, რომ მაინტერესებს ეს ყველაფერი გასაგებია, რომ მაინტერესებს ამ ეტაპზე თქვენ ყველა დაასრულეთ პრეზენტაცია. დიახ. ასრულებულია. რა დონეზე გაქვს უკვე ეს მონაცემები, ეს ყველაფერი მაინტერესებს. აი ეს მონაცემები ზარფარი მოხმარებისთვის თუ არა ეს კი. ოღონდ როგორ რაღაცა ჩვენ აბსოლუტურად გასიმლები ვართ თქვა თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ სპეციალისტების მხრიდან თქვა აუცილებლად იქნება შენიშვნები, ეს არის ჩვენი დათვლები და აუცილებლად ამ შენიშვნებს გავთავისინეთ ეს და ეს უნდა განახდეს ყოველ 5 წელიწადში ერთხელ. ყოველ 3 წელიწადში მონაცემები, იმიტომ რომ აბსოლუტურად შევცვალოთ მიდგომა. ეს არის ერთ-ერთი მიდგომის შედეგი.
ხო თქვა. შემდეგ აი წლების განმავლობაში შეიძლება ხალხი ვიღაცამ გაიგონოს აინშტაინმა თქვა ან მეორე აკი სეისმოლოგიაში და აბსოლუტურად სხვა მეთოდის შემოთავაზა. პირობითად რომ დავაზუსტოთ ისე. დიახ. ანუ პირობითად თქვა აი ჯავახის მოდიფი შედეგი კი 0.04 მაქსიმალურად. ანუ ვიზუალურად აღქმისთვის თქვა არა მეცნიერისთვის შედეგი აღგვი ახსენებთ. ჩვენ თუ პირობითად დავაზუსტოთ. კი. ჩვენ შეგვიძლია უფრო მსხვილ მასშტაბზე ჩავდეთ. აბარა, ეს მსხვილი მასშტაბი რა არის ჩვენთვის? ჩვენ შეგვიძლია, აი მოდი ესე ვთქვათ, ნებისმიერი წერტილისთვის, ნებისმიერი შრომებისთვის მაქსიმალური აჩქარება გარკვეული ალბათობით გათხოვთ. დიახ. თბილისის ის რო გავაკეთეთ ძალიან მუდმივი შეიძლება ცოტა დეტალური კითხვები იყოს, მაგრამ აი შენობები რომელიც ზიანდება და ნუ რადგან სეისმოგრადობა ამ შენობების არ ვიცით, ვერ ვამბობ როგორ ზიანდება, მაგრამ იგივე დაშვებებით რა. კი. რამხელა ეს შენობა მაგის მონაცემი გვაქვს? კი. აგერთან მქონდა 12 სართულიანი ხის შენობა, მონაცემი ბაზარში ძალიან გავიგებთ მაგას. ხო, 12 სართულიანი ხის შენობა, ალბათ ორი ან ერთიან მოუხახელი ვიღაცა გამოვიდა პროფესია. მაგას არ ვიცი. გზები რო დაიტანო აი ამ რუკაზე. და იგივე უხვავიანი მიზეზვის შემთხვევაში რომელი გზები პირობითად უნდა, მაგრამ იკეთება რომ ამოადგენს იგივე სამაშველო სამსახურებს. ეს ეხლა მინდა რა ვთქვა, აი კრიზისების საბჭოს მანქანა ჩვენ ვიმუშავებთ ზუსტად ამ მონაცემთა ბაზების განახლებაზე. და ჩვენ არა მარტო შენობებს ეხლა პირობითად იმიტომ რომ თქვენ ნანახი არ გქონდათ თქვა შენობებზე რა გავაკეთეთ, ამიტომ აღარ ჩაგვიდიოთ თქვა მაგალითად იგივე ძეგლების თვალსაზრისით რა შეშლილი ფაქტორები წარმოიქმნება. რა თქმა უნდა, ყველა ეს მონაცემთა ბაზები ხაი ლაშა ბაჩუნებს ზუსტად მონაცემთა ბაზებს თქვა როგორც არის თქვა ძირითადი მაგისტრალები თქვა ძირითადი ასე თქვა lifeline systems სასიცოცხლო ობიექტები ხო და აი ამ ფენების ზრდება ხდება და აი ამ ფენებზე შემდეგ უკვე ხდება თქვა აი ამათი დათვლა ერთად ერთობლივად შეიძლება ეს ინფორმაცია მივაწოდოთ თქვა იგივე აი ამ პროდუქტის მომხმარებელს. ეს უკვე პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ადრე გავაკეთეთ გზების შემთხვევაში თქვა და ესა გვირაბების შემთხვევაში. ასეთ შემთხვევაშიც იყო თქვა ჩვენ ინტერპოლირებული თქვა მონაცემები მაქსიმალურ თქვა რაჟეზე უნდა ყოფილიყო დათვლილი თქვა იგივე ხიდი, იგივე გვირაბი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მას ყველაფერს აი ძირითად ობიექტებს მაინც უნდა ასე თავიდან გადავლა მონაცემთა ბაზის შექმნა და ჭირდება ეს სახელმწიფოს ჭირდება სწრაფი რეაგირებისთვის და იგივე თქვა სამშენებლო პოლიტიკის განვითარებისთვის და კიდევ თქვა ინფრასტრუქტურული პოლიტიკის განვითარებისთვის. რა თქვენ თქვით რომ ეს არის აი ფაქტურად 10-12 წლის წინანდელი მონაცემთა ბაზა. ანუ გამოდის რომ ამას აზრი ეკარგება ამ მარაჩვეულებრივ მოდელს, იმიტომ რომ ამ ბოლო 10-12 წელიწადში თუ ავიღებთ თბილის იმდენი ახალი შენობა შეიქმნა და იმდენი შენობა და ნუ მოკლედ ამაზე არ გავაკეთებ შეფასებას. შეკითხვა მაქვს აი სწორედ სეისმომედეგობის თვალსაზრისით. მე მახსოვს რამჯერის ინსტიტუტი ახლა აღარ არსებობს და თუ იგეგმება ნეტა რამე ან თუ რამე არის ჩვენ სახელმწიფოში ნეტა ამ მოსალოდნელი თუ არა, იმიტომ რომ ეს გასაგები ეს საფუძველი ძალიან საინტერესოა, მაგრამ თუ ესეთი შეფასება არ გაკეთეთ, მაშინ აზრი არ ეკნება. მე გახლავთ თუ ატარებობა ამჟამად ესე არის ხო. ამჟამად ჩემი საქმიანობა დაკავშირებულია საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან, ხელმძღვანელობს საკონსტრუქტორო ბიუროს და ასე ვთქვათ საზოგადოების საწყისებზე თანამშრომლობთ ჩვენს კოლეგებთან, დეპარტამენტის შესწავლით ინსტიტუტთან, ესე არა მარტივია, ჩვენი ასოციაციის სისმოდივი მშენებლობის ასოციაციის წევრები. როდესაც საუბარია სესწავლის, მე შემიძლია აღნიშნო, რომ 17-19 თებერვალს სიუჟეტი დამთავრდა ეს ძალიან სასარგებლო და მნიშვნელოვანი ღონისძიება საქართველოს საგანგებო სიტუაციათა დამხობის სააგენტოსა და შესაბამისი ოფისის საუბარია გაეროს ოფისის ორგანიზაციით ჩატარდა სემინარი ეთნიკურთა კატასტროფების რისკების შეცვლილების ნაციონალური პლატფორმების სახელმწიფოების გარშემოს. იქ დაახლოებით 10-მდე ქვეყანა მონაწილეობდა ამ სემინარის შემოღებაში და
და თითქმის ყველა სამუშაო ჯგუფის რეკომენდაციებში გაჟღერდა, რომ საჭიროა უფრო მეტად გამოიყენოს, ესე იგი, ამა თუ იმ სამეცნიერო პოტენციალი. ანუ არასათანადო სამეცნიერო გამოყენის შემთხვევაში გვაქვს არასრული ინფორმაცია და ეს ინფორმაცია, რომელიც საჭიროა სასწრაფო, ესე ვთქვათ, მასალის საკითხ, შემდეგ უნდა გავიდეს პრევენციულ ღონისძიებებზე და ასევე, რა თქმა უნდა, არ არის უბრალოდ შესრულებული. თუ სეისმოლოგიებს აქვს გარკვეული წარმატებები ჩვენს კოლეგებს და ჩვენთვის ინჟინერებისათვის არის სასწრაფო ინფორმაცია, რაც იხილეთ სეისმური საშუალების რუკები, შემდგომი პროექტებისათვის და უკვე, ასე ვთქვათ, ლოკალური საშუალების შეფასებისათვის, ასასწავლო სეისმოლოგიის მშენებლობა, როგორც მეცნიერებაზე დაფუძნებული საინჟინრო საქმიანობა, ესეც მრავალდისციპლინარული, ესე ვთქვათ, დარგია. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს შეჩერება. ანუ კვლევები, რა თქმა უნდა, მინდორ აღნიშნა და საქმის კურსია შეჩერებული, იმიტომ რომ თვითონ ინსტიტუტი აღარ არსებობს, მოგესალმებათ, 2011 წლიდან ფუნქციონირებს. ის ნაწილი, რომელიც დარჩა და არის, ასე ვთქვათ, არასამეცნიერო ხასიათის ჯგუფი, ამჟამად ისინი მუშაობენ დაბლიკ პუბლიკაციი მუშაობს ინსტიტუტში. ანუ არის საინჟინრო ექსპერტიზის, ასე ვთქვათ, მიმართულება განვითარება. ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, ძველია, იმიტომ რომ ეს 2002 წლის 25 აპრილის მიწვედის შედეგები გაანალიზებული, დაგვიკვირდა 4 და შეფასდა სეგრეგაციობას, ანუ ზედაპირზე მიღებული ეფექტებით, რაც უკავშირდება უშუალოდ დაზიანებას, დაზიანების ხარისხს, განუყოფასდება შენობების სეისმური რისკით, ზოგადად სეისმენდობების დონით. მაშინ შეფასებული იყო, რომ თბილისის, ესე ვთქვათ, ინტენსივობაზე იყო საუბარი, შეფასდა 7 ბალიანი ზემოქმედებით. მეგმანიტო და 4 ნახევარი დაახლოებით და ესე იგი 7 ბალიანი. თუმცა გარკვეული კვლევები ჩატარდა მაშინ ინსტიტუტში, იმ პერიოდში და იყო გაანგარიშებული დაახლოებით, ესე იგი 15,500 შენობა, რაც აი ანკეტის დონეზე შეფასდა, 202 სკოლა თუ ავსები, ესე იგი ესე აი მოცულობაზე საუბარი. realობაში არის 50,000-მდე შენობა, აქედან რომელმაც აღნიშნა ესე 39,000 ანუ ამ ჯგუფში არის სასწავლებელი სახლები და იყო ასეთი შეფასება და ზოგადად ისე როდესაც რისკია საუბარი არის გამოყოფილი ესე იგი მაღალი რისკის, საშუალო და დაბალი რისკის ნაგებობები. ესე იგი მაღალი რისკის, როდესაც დაზიანების ხარისხი არის და ეს დაზიანების ხარისხები კლასიფიცირებულია შესაბამისი სკალების მიხედვით და ეს სკალა არის ამჟამად ევროპის სეისმური სკალა, რაც მოცემულია დაზიანების კლასები, მოცემულია დაზიანების ხარისხი და მის მიხედვით ხდება შენობების შეფასება. დაახლოებით ესე იგი იყო ასეთი მინიშნება, რომ თუ მეოთხე და მეხუთე კლასის ესე ვთქვათ დაზიანება შენობას, ანუ ხარისხის საუბარი, მაშინ ის არის მაღალი კლასის სეისმური რისკის თორმეტი შენობა. თუ არის მეორე და მესამე, შესაბამისად არის ესე იგი დაბალი და საშუალო რისკის შენობები. და ანალიზი არის ესეთი, ესე იგი დასკვნილება გაკეთებული ასეთი კვლევების შედეგად, რომელიც შეჩერდა, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი ნაწილი არ არის, რა თქმა უნდა, შესწავლილი. იმ ეტაპზე ასე იყო, შესაძლებელი შეფასდა 7 ბალის ცეცხლად ინტენსივობის ზრდად, იმ შედეგებით, მაგრამ იყო ასეთი დასკვნა. მაღალი რისკის შენობებს, თუ ჩვენ ესე ვთქვათ, მოველი ისევ 7-იან დაბალი რისკის ზრდას, ან ინტენსივობის ზრდას, მაშინ მაღალი კლასის რისკის შენობებს მიეკუთვნება ავარიული შენობები. ეს არის დაახლოებით 5,000 შენობა, სადაც ცხოვრობს 80,000-ზე მეტი მოსახლეობა. ესეთი სტატისტიკა იყო. შემდეგ ძველი ტიპის შენობები, მაღლივი ხო არის ატესტებული მონაცემების გარეშე, ეს ყველაზე მეტ შეჩერებული წოდებია. შემდეგ ესე იგი მაღლივი აგურის შენობები, იმიტომ რომ ნორმები ზღუდავს მათ სართულიანობას და ანაკრეფი კონსტრუქციებით ეს მშენებლობა იციან რასაც ნიშნავს, ანუ ქართული წესით დამზადებული კონსტრუქციებით აგებული კიდევ ხაზგასმულია კარკასო-პანელური საცხოვრებელი სახლები, და საცხოვრებელი მახსოვს 16. და ასეთი შენობები საკმარისად ბევრია თბილისში, აქედან გამომდინარე ეს 5% საუბარია 4 მაგნიტუდაზე, 5% იყო ხო დღესაც. ესე იგი ეს არის 4 მაგნიტუდაზე და კიდევ კარგი ესე იგი რომ არის პრობლემები უბრალოდ კერა ცენტრი იყო დედაქალაქში, ტერიტორიაზე, ჩოგურეთის რაიონში, დიდუბე ჩოგურეთის გაწმიდა მოისვა ყველაფერი ამობედურება, ასე ვთქვათ და მივიღეთ ესეთი შედეგები. საქმე იმაშია, რომ ესე იგი თვითონ მშენებლობა საქართველოში საუბრობთ თბილისში. თბილისში 50 წლამდე ესე იგი შენდებოდა ანტისეისმური ღონისძიების გარეშე შენობები, 50-80 წლამდე ანუ რაჭის იცის რამამდე ეს იყო 7 ბალი, ანუ 7 ბალი ინტენსივობაზე პროექტებდებოდა შენობები და შემდეგ 91-დან დღემდე
გაბალზე. თუმცა აქაც არის სხვაობა, წინა პერიოდში ჩვენი მოქმედი ნორმები, რომელიც შევიდა ძალაშორებთა საქციელს, იქ ჩვენ გვაქვს ერთდონიანი სეისმური საშუალების როკა, ეს არის 2%-იანი, რას ნიშნავს ეს? იგი საანგარიშო ინტენსივობის მიზეზია, უნდა გამოვიდეს 2000 წელიწადში, 500 წელიწადში ერთხელ. ამჟამად მთელ მსოფლიოში და მათ შორის, რა თქმა უნდა, ევროპაში არის მოთხოვნები და ჩადებულია ასოცირების ხელშეკრულებაში, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა დავახორციელოთ ევროპულ სტანდარტებს. ისე პირველი დონე არის ესეთი რა. არის მოთხოვნა, რომ უნდა გქონდეს რამდენიმე დონიანი საშუალების რუკა, შესაბამისად მე მოვახდინოთ ამ მოსალოდნელ საანგარიშო ინტენსივობაზე, უკეთ აპროექტება დაგიგოდეს. არის ესეთი ნაბიჯი გადადგმული, ძალიან ასე ვთქვათ, სასარგებლო, კარგი რომ დაკეთეთ 2%-იანი, 2%-იანი და 5%-იანი საშუალების რუკები. თვითონ უკვე ევროპაშიც მეტყობა შეიცვალა იყო 2 დონე გაფრთხილებული, ესე იგი 10 წელიწადში ერთხელ ხდება საანგარიშო მიწისძვრა, 5 წელიწადში ერთხელ ხდება საპროექტო მიწისძვრა, ესე იგი დონეების მიხედვით არის დასწრებული მეთოდისაგან და თვითონ ევროპამ ესე იგი დააბინა საკითხი, რომ განიხილა 2%-იანი, ანუ 2005-ში ერთხელ. და რატო? იმიტომ რომ ევროპის სამხრეთ ნაწილში, ეს არის იტალია, ესპანეთი, პორტუგალია, სადაც ესე იგი ფონი არის ძალიან ესე ვთქვათ ძლიერი, სეისმური აქედან გამომდინარე, ესე იგი მოიწვა გარკვეული კორექტირება ამაც. თუ კი სეისმის საშუალების რუკები გვაქვს ჩვენ უკვე ევროპის დონის, ასე ვთქვათ, მოთხოვნის შესაბამისი, რა თქმა უნდა, გვაქვს ჩამორჩენა უკვე მეორე სფეროში, ანუ საინჟინრო ნაწილში. თვითონ ეს სფერო შედგება 3 შტოსაგან. პირველი არის საინჟინრო სეისმოლოგია, მეორე არის სამშობლო მექანიკა და მესამე არის უკვე თვითონ ნაგებობათა დაპროექტება. სამშობლო მექანიკა არის აპარატი დაპროექტებისათვის, ხოლო საინჟინრო სეისმოლოგია იყენებს სეისმოლოგურ მონაცემებს. აზუსტებს გარკვეულ ესე ვთქვათ მოედნებზე, სამშობლო მოედნებზე, უკვე აი ამ საწყის საშიშროებას. შესაძლებელია იყოს სტანდარტ დაუშვათ, რომელიღაც ურბანიზმურ ტერიტორიაზე ვალვალის ინტენსივობის მიწისძვრა მოსალოდნელი, მაგრამ ამ ტერიტორიის ფარგლებში გამოვიყოს ცალკეული უფლები, რაზეც ბატონი ჯონი საუბრობდა, ესე იგი საინჟინრო გეოლოგია, ფენები, ქანები, პლატითვისებები, ჰიდროგეოლოგია და გეომორფოლოგია, ანუ ეს რელიეფი, რა თქმა უნდა, ახდენს გავლენას, ამაზე არის მონაცემები და აზუსტებს უკვე აი ამ ასე ვთქვათ საწყის საშიშროებას. ესე იგი, თუ არ გვექნებს ჩვენ ამ საშუალებების, რომ განვითარდეს კვლევები ამ მიმართულებით, ჩათვალეთ, რომ ესე იგი დაზუსტებული ინფორმაცია არ გვექნება და საუბარია უკვე იმაზე, რომ დანახარჯები მეტია, არ არის ოპტიმალური მიდგომა დაპროექტებისადმი და რა თქმა უნდა შესაბამისი დარაგი. ის რაც დღეისათვის გაკეთებულია, ესე იგი ჩვენ რაც გვაინტერესებს მოსწავლე ინჟინერებს, ეს არის პასუხი ნაგებობის შენობის პასუხი უკვე აი ამ იმაზე ზემოქმედებას. ეს პასუხი ესე განიხილება როგორც რეაქცია, ანუ რეაქციის სპექტრი, ის აღშკარებები, რომელიც მოცემულია აი ამ რუკებზე, არის ეს ასე ვთქვათ, თეორიებში მოცემული, იმის საფუძველზე ხდება უკვე ნაგებობის თვისებების გათვალისწინებით, გაჩვენების ეს გრაფიკულად აღსანიშნავს. ეს უშუალოდ გამოიყენება შენობის გაანგარიშებისას, იმიტომ რომ რა არის ეს მეტოდოლოგია, ეს არის ინერციული ძალა, ნიუტონის მეორე კანონი, მასა განკურნებული აჩქარებას. ამ აჩქარებას ვუძებნოთ ჩვენი კოლეგებისაგან, შემდეგ ჩვენ ესე ჩვენი აპარატით ამას ისეთო გამუშავებთ და უკვე ვეუბნოთ იმ დატვირთვას, რომელზეც ვაპროექტებთ შენობას, შესაბამისი სიკრეციის პირობებზე გათვალისწინებთ. ესე იგი, აი ეს სპექტრები უკვე არის მოთხოვნა, რომ სპექტრები უნდა იყოს ეროვნული და არა ზოგადი საერთო, როგორც იყო საბჭოთა კავშირში იყო ერთი სპექტრი, ყველა ქვეყნისათვის. მთელი ქვეყანა აღნიშნებოდა ეს სპექტრი. ეხლა არის ესე იგი რეგიონალური სპექტრები, არის ესე იგი მცდელობა, რომ ჩვენ საქართველოსათვის ასეთი პროექტი წარდგენილი გვაქვს, დამუშავდეს უკვე რეგიონალური სპექტრები, დედაქალაქისათვის უკვე ასე ვთქვათ, განსხვავებული უბნების მიხედვითაც კი და რა თქმა უნდა, უკვე ქართული დიდი ქალაქები, ესე 12-ია,
მათთვის სადაც არის ასე ვთქვათ მოცულობა შედარებით მეტი მშენებლობისა ვიდრე სხვა რეგიონებში. ესე იგი ის ხარდაჭერა რომელიც ქონდა ადრე ამ მიმართულებას დღეისათვის არ არის, ამიტომ ვცდილობთ ცოტა საკუთარი ძალებით გრანტების სამეცნიერო გრანტების საშუალებით რომ გავაკეთოთ ეს პროექტი.